issues. Go here to the transport agents. Article 3, there is the carrying out of customs control. So, because in this text I am. საქართველოს აქვს დიდი პოტენციალი საზღვაო სფეროს განვითარებისთვის. ჩვენ შევეცდებით ხელი შეუწყოთ ქართველ მეზღვაურთა წვთნისა და განათლების სისტემის გაუმჯობესებას. მეზღვაურთა დასაქმებას ვიმედოვნებთ, რომ ჩვენი ვიზიტი იქნება ნაყოფიერი ნავსადგურების განვითარების კუთხით. სამხრეთ კორეა არის წამყვანი საზღვაო ინდუსტრიის ქვეყანა, განსაკუთრებით მეზღვაურთა დასაქმების კუთხით გვაინტერესებს, რადგან უკვე მათ გამოთქვეს ინტერესი ქართველი მეზღვაურების სავარაუდო დასაქმებაზე მომავალში და ეს ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის, განსაკუთრებით საზღვაო ტრანსპორტის ადმინისტრაციის მთავარი მიზანიც ეგ არის, რომ ქართველი მეზღვაურების დასაქმებას შეუწყოს ხელი. გარდა ამისა, ამ დელეგაციის ვიზიტზე სავარაუდო დამოკიდებული იქნება მომავალში საქართველოში საზღვაო ინდუსტრიის სხვა მიმართულებების განვითარება, კერძოდ გემშენებლობის, გემთა შემკეთებელი ქარხნების გამოიკვეთა თანამშრომლობის პერსპექტივები სხვადასხვა მიმართულებით. უახლოეს მომავალში ქართული დელეგაცია სავარაუდოდ საპასუხო ვიზიტს განახორციელებს კორეის რესპუბლიკაში, სადაც ასევე განხილული იქნება არაერთი მნიშვნელოვანი საკითხი, მათ შორის კორეული ინვესტიციების მოზიდვის შესაძლებლობა საქართველოს სანავსადგურო საზღვაო სექტორში.